Prezidenti sarezervo fondidan samokhalako sektorisa da tavisupali mediis ganvitarebistvis gamoqopil million dollars ori arakomertsiuli organizatsia. Zaza Daraseli sakhelobis jurnalistikis ganvitarebis fondi da mshvidobis demokratiisa da ganvitarebis kavkasiuri instituti miigeben. Es informatsia randomime dghis cin gaxta tsnobili dghes ki mshvidobis demokratiisa da ganvitarebis kavkasiuri institutshi aghnishnul sakitse preskonferentsia memdinareobs. Shekhudras chemi kolega Tamar Gogesachvili tsesreba. Пресконференция, რომელიც კავკასიური ინსტიტუტში ჩატარდა, რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხს მიეძღვნა კავკასიური ინსტიტუტის დირექტორმა გიანოდიამ. პირველ რიგში აღნიშნა, რომ ორგანიზაცია არაპირებს შევიდეს პოლიტიკური შეფასებების თამაში და იმ პოლიტიკურ მოსაზრებებს, რომლის მიხედვითაც კომისია იყო მიკერძოვებული გადაწყვეტილების მიღებისას, უპასუხებს მაქსიმალურად გამჭვირვალეობით. გიანოდიამ ასევე ისაუბრა იმ საკითხებზე, რომელიც მისი აზრით შესაძლოა გახდა კომისიის გადაწყვეტილების მიზეზი. აღნიშნა, რომ კავკასიურ ინსტიტუტს საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს ამ სფეროში მუშაობის. რაც შეეხება პროექტის თემატურ ნაწილს, დღევანდელ პრესკონფერენციაზე გაირკვა, რომ პრეზიდენტის ფონდიდან გამოყოფილი 800,000 ლარი ძირითადად დაიხარჯება ისეთი სახის პროექტებზე, რომელიც მიმართული იქნება სამოქალაქო აქტივობისკენ. მნიშვნელოვანი ყურადღება დაეთმობა თავისუფალი მედიის, ასევე თვითმართველობების განვითარებას და იმ სახის პროექტების დაფინანსებას, რომელიც ეთნიკური და რელიგიური იური უმცირესობების უფლებებს დაიცავს. რაც შეეხება საკონკურსო ვადებს, სავარაუდოდ აპლიკანტებს საკონკურსო განაცხადების წარდგენა უკვე თებერვლის ბოლოდან შეეძლებათ და მათ დამოუკიდებელი საბჭო შეაფასებს, თუ ვინ იქნება ამ საბჭოს წევრები. ეს მოგვიანებით გახდება ცნობილი. უფრო ვრცლად, რას ფიქრობენ მედია ექსპერტები და მედია ორგანიზაციების წარმომადგენლები ამ საკითხთან დაკავშირებით, ვრცლად ზუსტად 9:00-ზე მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში გიამბობთ. Მადლობა, ეს თამარ გოგესაშვილი იყო.